ბათუმში შანიძის 12 ნომერში მცხოვრებლები ხელისუფლებას დახმარებას სთხოვენ. ადგილობრივების თქმით, მათი საცხოვრებელი ავარიულია და შენობაში ყოფნა ყოველდღიურად საფრთხის შემცველი ხდება. 14 ოჯახი რამდენიმე საათის განმავლობაში ღია ცისქვეშ იმყოფებოდა. ისინი ალტერნატიულ ფარჩში გადაყვანას ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში აქციას აანონსებენ. ბათუმის მუნიციპალური სერვისების სააგენტოში გვითხრეს, რომ კორპუსის მდგომარეობას ექსპერტები შეისწავლიან და შესაბამის ზომებს ამის შემდეგ მიიღებენ. დღეს დაგუშინ ყევები იყო ძალიან. იყეოდა სახლი, კედლები დაიბზარა. ბათქაში ჩამოცვინდა. უთხარით მერიას დაურეკეთ, მაგრამ არაფერი მოვიდნენ და წავიდნენ ისე. ჩამოინგერა პირველ სართულზე, მოვიდნენ იმათ, რა ქვია, პოლიცია ყველა, ნახეს. გითხრეს, რომ მოგაქცევთ ყურადღებას. არაფერი, წავიდნენ. დღეს მე თვითონ შაქრიანი ქალი ვარ. ისეთი გერკა სახლმა და ასე გეექანა, რომ ძილებს ჩამოასტარ ეზოში.